ეხლა დავიწყებთ უკვე ჯერ აქეთ ლანჟერონის გამოჭიმვას, იმიტომ რომ ეს უფრო მცირედით არის წასული ვიდრე ის მხარე და ნახავთ თქვენს ამ პროცესებს. მოკლედ მეგობრებო, ეხლა ცოტა ამინდი ფუჭდება, სავალოდ უნდა იწვიმოს და იმდენი რაღაცა გვაქვს ხელსაწყოები გარეთ, აი გულხმობს. იმდენი რაღაცა გვაქვს უკვე ხელსაწყოები გარეთ გამოტანილი, რომ ამის დასვალება ნამდვილად არ გვაქვს. ეხლა ესეთ რაღაცას ვაპირებთ. ჯერ რაც გავაკეთეთ, იმ ნახეთ კიდევაც, გამოვწიეთ ეს აქეთკენ. რაც შეეხება უკვე აქეთ ამ მხარეს უკვე ხვალ გავაგრძელებთ, იმედია წვიმა არ იქნება თავსხმა. აქეთ ამ მხარესაც გავჭიმავთ იქით, დიაგონალებში სწორად დავსვავთ ამ ყველაფერს. აი ამას რაც შეეხება ამას ნაყიდი მაქვს ლანჟერონის წვერი, რომელსაც გადავიტანთ, ჯერ აი ჩაკეცილი რაც არის იქ რაც განახეთ, იმას გავასწორებთ, სავარაუდოდ გაცხელება დაჭირდება. რეზაკი არა გვაქვს, ძალიან ძვირი ღირს. ძალიან ძვირი ახლა ისთვის როგორ თორე ახლა უცბად რო გჭირდება 1000 ლარი მინიმუმ უნდა და ეს უცბად არ გვიყრია არც რა ჯიბეში 1000 ლარი. მოკლედ და ბალონები გვაქვს, გაზის ბალონჩიკები ნაყიდი და მაგით შევეცდებით ცოტა გავაცხელოთ კარგად და გავჭიმოთ, ანუ ფორმას რომ მივცოთ, მე წინ გამოვჭიმავთ, გავაცხელებთ იმ ადგილს, იქ ვაპირებ იქით ამ მხრიდან რომ ჩავჭრა, წამდივაჩვენები ვაუხსნა. აქეთ ამ მხრიდან ვაპირებ რომ ეს გავხსნა, ეს ნაწილი აი წერტილო სვარკებზე არის აყვანილი, ჩავჭრი ესეთნაირად და აქედან დავარტყავ რომ ჩაკეცილები, თან გაცხელებიდან დარტყმით, ჩაკეცილებს ამოვასწორებთ რა. რავი, ეგ არის ხვალინდელი გეგმა და ასევე ესეც უნდა დაждდეს, იმიტომ რომ აქ ზაზორი დიდი არის და შედარებით დაპატარავდება აი ამასაც გამოწვევთ აი ზედა ლანჟერონს რო ეძახიან ამას. ამნატრისაც რო გამოწვევთ. ასე რომ ხვალ გავაგრძელებთ ახლა მუშაობას. The next day. ესეც უკვე შემდეგი დღეა მეგობრებო, ვაგრძელებთ მუშაობას, როგორც გითხარით. ეს როგორც ნახეთ, ეს გამოვწიეთ წუხელის. ცოტას ალბათ კიდევ მოითხოვს, თუმცა ჯერ ანუ ხელს აღარ მოკიდებთ ამ ნაწილს, ახლა გადავინაცვლოთ ამ ნაწილზე. აქეთ და უკვე დავიწყებთ გამოჭიმვას. მოდი ეს ზოგადი პრინციპი ვახსოვთ რა, ეს ლანჟერონები, ანუ ორივე ხო წამოსული იყო აქეთ რა. ანუ რაც გამოჭიმეთ, პრინციპი არის ისეთი, რომ ორივე ლანჟერონი უნდა იყოს დიაგონალზე და სიგრძეზე სწორი. მოდი ახლა აგე ვუვარდოთ. ანახებთ როგორ უნდა იყოს. დაახლოებით აი ეს წერტილი კი დაზიანებულია, მაგრამ მაინც ანუ ცოტას კიდე ითხოვს ეს გამოწევას. და იგივე მანძილი უნდა იყოს მეორე მხარესაც, ამ ბოლტამდე. აქედან დაახლოებით იგივე მანძილი არის. ეხლა რაც თავარია, ეს დიაგონალზე კი არის გასწორებული, მაგრამ აი ეს ლანჟერონის წვერი, ეს ნაწილი იქით აკლია, არა გვაქვს. ნუ ისა არ მოყვა მანქანას, შევიძინე. ეგ უნდა გადავიტანო. და მთავარი ახლა ეს წინა ალუმინის ბალკა რო არის, ეს მოერგოს იმაზე და შემდეგ ეს ალუმინის ბალკა უნდა დაждდეს შუაში. ამიტომ ესე იგი კიდევ შეიძლება მოგვიწიოს ჩვენ ლანჟერონების გაკაჩვა რა. ესეთია ეს მთლიანი პროცედურა. ეხლა მეგობრებო, მოკლედ აქაც პადუშკა მოხსენით, ანუ ერთი გაცხელება გავაცხელეთ. აი ეს ნაკეცი რაც იყო მეტრაკლებად გავასწორეთ, მაგრამ ეხლა რას ვაპირებთ რა? ლაზერი გვაქვს, ნიველერზე გვაქვს დაყენებული, სიმაღლე
შევადაროთ, ანუ ორივე ლანჟერონის სიმაღლე ერთ და იგივე ზომის უნდა იყოს. აი ესეთი წერტილი მაგალითად რომ ავიღოთ, აქ არის 4 და 8. აქეთ რო ავიღოთ იგივე წერტილი, გამოდის 5. ანუ ეს 2 მილიმეტრით მაღლა არის. ეხლა რას ვაპირებთ? ანუ ესენი ერთ სიმაღლეზე იყოს. აქ წინ ჩავაბავთ და ცოტა დაბლა დავქაჩავთ ამას. და თან ამასაც წინ გამოვწევთ, რომ აი აქ რაღაც პატარა წვიმანი ნაკეცები რაც არის, ამასაც გავასწორებთ. თან გავაცხერებთ, რომ კარგად იმას ამას ფორმა მიეცეს რა. ასე რომ ეხლა დავაბათ ჰიდრაულიკაზე. ეხლა ეს სიმაღლე რო გაჩვენოთ. აი აქ არის 4 და 8. აქეთა ლანჟერონის სიმაღლეც. აი ახლა ეს ოდნავ დაჭიმულ მდგომარეობაში 4 და 8 არის, მაგრამ ეს როცა მოშვებული არის, ჩამოდის, ანუ 2 მილიმეტრიან ცდომილებას გვაძლევს. 2 მილიმეტრი რა თქმა უნდა საგანგაშო არ არის, მაგრამ მაინც რადგან ეს ლანჟერონი ცოტა იქითკენ არის მისაწევი, ბარემ ანუ ამასაც გავაკეთებ და ცოტა ზემოთ ამოწევთ ამ ლანჟერონს. ეხლა ვაპირებთ აი ეს ლანჟერონის ეს თავი რო გავასწოროთ. ესეთი რაღაცით. მოკლედ ეხლა ვაპირებთ რომ ლანჟერონის აი ეს წვერი გადავიტანოთ, იმიტომ რომ ეს დანარჩენი რა მეტნაკლებად ნორმალურ მდგომარეობაშია და გასწორებას ვფიქრობ ექვემდებარება. ეხლა უნდა ამოვსვერო, ერთადერთი ართულებს სიტუაციას ის რომ ჩვენს მანქანას საბუქსირი არ აქვს, ამას აქვს და ანუ ეს აქაც დამაგრებული არის და მოკლედ ცოტა საწოლებელი იქნება, მე ვფიქრობ ამის ამოძრება რა. დავიწყოთ რა. The next day. ეხლა მეგობრებო რა ეტაპზე ვართ, აგიხსნით. ეს ალუმინის ბალკა მოვარგეთ. აქ ლანჟერონის დაბოლოება წვერი, რომელიც ნახეთ რომ ამოსვლელეთ, გადმოვიტანე, სამარეზი დავამაგრე, მოვარგე და დიაგონალებს რაც შეიძლება დაჩვენოთ. ანუ ვიცით რომ დიაგონალები ყველაფერი უნდა იყოს თანაბარი, ხო? დავსვათ ერთი წვერიდან მეორე წვერამდე. პირობითად ისე. მეულეც იგივე ზომაზე აკეთ ჩვენი ესე ეხლა სიგრძეებიც ლანჟერონების წავიღოთ წერტილები რაღაც ასე ანუ დიაგონალები და სიგრძე ამ ბალკის თანაბარი არის. ეხლა გადავდივართ უკვე სხვა დეტალების მოძებაზე, ანუ ყველაფერს ერთად რო ავსბორა და ზაზორებში დავაყენებ ყველაფერს, როგორც არსაც რომ მოვარგეთ, ფარებსაც მოვარგეთ, ბამპერსაც მოვარგეთ, მე დავიწყებთ უკვე დასვარკებას, მაგრამ ეხლა შემდეგი ეტაპი არის რომ
აი ეს რადიატორის სამაგრი, ესენი ზომებზე დავსვათ, ფარი მოვარგოთ, როგორ მოითხოვს რანაირად. ასევე აი ეს ქვედა ბანკის გამოგზელება, რომელზედაც ეკრანი დგას, ხო? ეხლა აქ რეალურად ეს მანძილი არ ყოფნის ამას და ესეთი ის დავაყენეთ ესეთი რაღაცა და რომ დავატრიალებთ და მოკლედ ამას აქეთ მოვქაჩავთ, რომ ესე ვთქვათ შეიკრას აქ ბოლტებით დაუჭიროთ რა. ასევე გავზომოთ კიდე ამ ეკრანის დიაგონალებს, რომ სიგრძე, სიგანე დიაგონალებს სწორი იყოს. ეხლა ამას აქეთ მოვჭიმავთ. როგორ მოიყვანა რა? ეხლა უკვე მეგობრებო, აი ეს ქვედა რადიატორის სამაგრიც მოვარგეთ. აი აქ რაც არის ნაკეთს ეს გავასწორეთ. ეხლა იქ არის გახეული, ამას ჩავასვარკებ კემპით. ეხლა უკვე რა გვინდა, რომ დავსვათ უკვე ეს ფარის სამაგრები და ეს რადიატორის სამაგრები მთლიანად სიგრძეებს ზომებზე მოვარგოთ და საჩვენებლად ეს უკვე ფარი უკვე აქ მოვარგეთ და მეტნაკლებად უკვე აქ კარგად ზის და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს მხარე უკვე თავის ზომებზე არის. ეხლა იგივე ზომები იქით უნდა გადავიტანოთ და რო შევხედოთ, ეხლა მაგალითად პირობითად აი ეს მანძილი აქედან ამ ბოტის ბოლო წვერამდე არის 68.5 და აქაც იგივე უნდა იყოს. აქ არის 68 არის, ანუ რა უნდა ეხლა ამას უნდა 9 სანტიმეტრით აქეთ გამოწევა, მაგრამ ამავდროულად მოდი დიაგონალიც გვჭირდება ეს სიგრძე. ეხლა დიაგონალი გავიგოთ, ანუ ამის სად არის. თუ ჩვენ დაახლოებით ვიცით, რომ ეს ნორმალურად ზის, ანუ 122 იყო დიაგონალი, 122 და რაღაც 2 მილიმეტრი. დიდ სხვაობას არ იძლევა, ანუ მნიშვნელოვან სართამაშო საფეხურში და ანუ აქეთაც გვინდა იგივე 122 და 2 მილიმეტრი ან 122 რო იყოს. ეხლა სხვაობა ვნახოთ. აქ არის 120 და 4 მილიმეტრი. შესაბამისად ეხლა ამას უნდა აქეთ გამოწევა სადღაც 2 სანტიმეტრით. ამისათვის რას გავაკეთებთ? ამისათვის ჩავაბათ აქ ისევ და ჰიდრაულიკით გავხაჩოთ იქით ამ ხარეს. სადაც 123-ია ეხლა. დაჭიმულ მდგომარეობაში. ეხლა რო დავუშვებთ, წესით უკან წამოიღებს ისევ. და შევხედოთ მანამდე. ჩავხუჩოთ. მოგეთ მეგობრებო, პირველი მორგება მოვარგეთ, ბამპერი და ფარები და ეს კაპოტი რა თქმა უნდა მოსაგები არის, პეტლები აქაც არის წამოსული და ნუ საჭიროებს გამოწევას აქეთაც ეს ზაზური რა თქმა უნდა დიდი არის, ეს უნდა შემცირდეს, სავარაუდოდ ეს რო აეხადათ, თვითონ სიმაღლეშიც შეიცვალა, იმიტომ რომ აი აქ ამ ადგილზე დაბალი არის რა და მოკლედ აქაც რაღაცა სარეგულირო გაგვიხდება. საწოლებელი ბევრი არის, ეს ფარიც რომ მოვარგეთ, აი აქ ზემოთ კარგად დაждდა, აქეთ არ ზის, აქაც მოკლედ შესახედი არის რაღაცები. ბამპერსაც შეხედავ. ბამპერი მოვარგეთ, მაგრამ ცოტა მარცხნივ, ანუ იქ მხარეს არის დასარევი, იმიტომ რომ აი აქეთ ეს კაპოტის ცოტა იქით კი რო წავა, აშკარად მოითხოვს, რომ ეს ბამპერიც იქით უნდა წავიდეს რა. რაც შეეხება ამ მხარს, აქაც კარგად არ ზის ეს ნაწილი, ესეც სარეგულირო გვაქვს, რა თქმა უნდა და მოკლედ სამუშაო კიდევ ბევრი არის რა. ეხლა ამ ყველაფერს
გაკეთებას დავიწყებთ კაპოტის მორგებით, პეტლიას ფორმები აქვს შესასვლელი, დაღუნულია და მოკლედ ორიგინალი საკმაოდ ძვირიღის და ტაივანს კიდე, რა ვიცი, ტაივანის ისევ საჩალიჩო იქნება, ტაივანი კიდე რაღაცა უნდა ფორმები მივიცეთ ასე შემდეგ. ამიტომ ისე გვირჩევნიათ რა ხა ფორმები უნდა მივიცეთ, ისე ორიგინალი დავტოვო და ამას მივიცეთ ფორმები. თუ არა და ბოლო-ბოლო მართლა შევიძენთ ამ პეტლებს და ეგ იქნება რა. კაი, დავიწყოთ ახლა. დავშალოთ ახლა ეს ყველაფერი და გამოვყვეთ უკრიდან წინ. Many hours later. ახლა მეგობრებო, ანუ პირველი მორგება მოვარგეთ. მეტრაკლებად ნორმალურად აქვს ზაზორები მანქანას. ახლა რას ვაპირებთ? აი ეს ლანჟერონის წვერი, რომელიც აი ეს შავი ტაივანის რაც დავაყენეთ. ეს სამარეზებზე მაქვს აყვანილი. ამას დავასვარკებ კემპით და შემდეგ უკვე დავიწყებ აი ამ ნაწილის, აი დაზიანებული ნაწილის ამოსვლას, გავასწორებ, დავადუღებ ამასაც და მერე უკან მივაყენებთ. პარალელურ რეჟიმში კიდე აი ამ სადაც ნაკეცი ქონდა ლანჟერონს, ამას დავამუშავებთ ამ ადგილს და გავამზადებთ შესაღებად. ახლა უკვე რამდენიმე წერტილზე ავიყვანე ეს ლანჟერონის წვერი, მოვხსნით ბალკას, დავამატებთ ტოჭკებს, სადაც ითხოვს და მერე უკვე ამოვიღებ აი ამ ნაწილს, ამოსვლელო და დავიწყებ მის გასწორებას. მოკლედ ახლა უკვე გავაშიფროთ აი ეს ნაწილებიც, აქაც ჩავადუღეთ და აი ესეთი სპეციალური ფრეზერი სვერლოთი, რომელიც სპეციალური თავი აქვს. ანუ ამით ორი ფენა როცა არის შესვარკებული, ანუ ეს არის წერტილოვანი სვარკი სამოსაგდებად რა. როცა ორი არის ერთად შესვარკებული, ანუ მეორე მხარეს არ გადის რა იგრევე რა. აი ნახეთ როგორ მუშაობს. გადავიღოთ.